დღეს გაგიზიარებ ძალიან მარტივ ჩევებს თუ როგორ გავმკლავდეთ მიმდინარე ვირუსულ სეზონს ადვილად. Ძალიან ბევრი ადამიანი დაუფიქრებლად უშვებს შეცდომებს და არასწორად კურნალობს, არასწორად მართავს და რა თქმა უნდა არასწორი მართვის დაავადებას ირთულებს. ფაში როდესაც შეიძლება იული ძალიან ადვილი მარტივი იაფინა ბიჯებით ეს ყველაფერი თავიდან აერიდებინა. Modi ase, mă mulțumim celor băși, cu atât trebuie să mă mulțumim tu rogul mă uitse, dar rogul gama cuide am situații din țalien, țalien aduilat. Da, uite scot, ceva numeri pirueli. Pirueli s-ar fi strom, ar nu da ignoro, ca ți uibis. Virusul infecției sunt amahas te beri nici nebi. Țalien beri adamine am bostrom, se au, ala ușa, smere dar, nu mai e sit schema, custa diria, pe el gada mi uibis. Magram gadi, serti, ori dre dar gada, uibis, pire, kite sit schema. Mui mate, uskide, upro, mui mate, uskamo hatul, kneba, sajto, se soste, hoda, da, i treba, uke așka, uke, indirat, sud, gahte, baro, sahne, gai, tu e argamoa. E sit si atom ohta, imi trebuie, tavi dan, uistro, dar și am știa, tavi stau, de bistat, treba. Arciuas mocțem. Rogulți și înșeniștearul. Aia am din are perio, ciucă cheți că vai sa to si suste, dacă cu gax în debarul șen cum da contacte vigați asta min sta împițire bului ro. Mimarte Echims, dar pirvelor măstăro sa ci orat ca încurțile bului nabice, bice și gâția daua de ba. Mesa medit ce am subuco, dar mesa medit ce am ocult, au zis hanțul iubă și stor nabice și mă iaz reba istu, tu dacă gine va magaritat rinovirusul infecția, respiratorul sensitori, virusul camoțului infecția, scoam scau si martivi virusul infecție, vit camoțului daua de bebi, și am șegit scria elementarul tuti, ta elementarul ce vitamit, salia martiva ce am ciro, am daua de bebi simți mestemati hanxliuvas, hotul dacă gine va magaritat, dacă gine va magaritat gripi, ce am guax medicamente ronuvit, sa șoba scoas de strom, gripi, rogul staua de bebi simți mi sa sa vi hanxliuvas mihelit, salia duile ceau hulo, tak moia zreba, neiramindazis inhibitorebi. Meure ceva. Meure ceva guris hosim astrom, nu geuher hulebat, samsa huris castena. Tu avat hart, dar ce țaș. Este țalie marte imit goma, gelert imit orom. Ratu aclau samsa huris taus, tu și neavat hart. Am șed hoa și upro izabebi, upro iturtebi, și în scheul stuis, chide upro tu de babrțova infecția asta. Și există saș și dar ce. Cam o izino, șvițat, se metra soța gzina, și în scheul upro metat concentri de ba, in virusul ține am de bzola și de ar hargeau stavis resurs, hoa ragațe și hoa active webși. Am etumat sa istrom, pro aduat cam hoa am de gomare bidan. Upro nagleba tacci de ba medicamente bismihe, ba mitro sa și întocat cu gonzihar de elitiva, hovele cu saci, hapova elitiva, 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 მაგრამ შე თუ მაგ დროს დაავადდებ ძის, შე ეს ხეული თვითონ მოახერხებს ამ სიტუაციას გამკლავდეს და გარდა ამის ასევე გაუფრთხილდები სხვებსაც, იმიტომ რომ როცა შენ სახლში იქნები, სხვებს ამ ვირუსს არ გადასდებ. გარდა ამისა, მე მინდა გითხრა რომ მესამე რჩევაც გვაქვს თქვენთვის. ეს არის ის რომ უნდა მიიღოთ დიდი რაოდენობით თბილისი თხეები. ხო, მოდი არ მიუდგი ამ რჩევას როგორც რაღაცა თითქოს, მე ხო ისაც იცოდი ეს ყველაფერი. იცოდი, მაგრამ უნდა გააკეთო. Sacrimea și restrom tpili si tre, macior sa etcot tpi, mehoavit cum sunt schelime, e un ebitvis, tpili ceai magali, macior tpili sunt nian ebitvis, țarie martiri ca mosauli am cu alapeta, rato, ai rato, hoai, ghiște bagit, hoai, rașii de bagnas, ai am tpilma. Modia se getui. Sacrimea și restrom, șeru ai o magali, tat virusul si camera ulebi si cicale, at graduse, ta virusul si camera ulebi si cicale, od sta at graduse, naharul gas hoai bai kneba, otrasiatașce. Anumis cam idarul, rocurski ciuens organe și șemul de sragat sa tpili în academie, Machurs, magata, tpili ceai, tpili si trebi, ho, asta ce ne-a făcut, iar este temperatura, rumet, ce mocme de seda, sa sunt kixebi, teritorii ebze, virusul este camerul lui bisicicares, beurat, beurat după aquaitems. Te stori la mitoma țară, sunt virus straud în obașin, sunt hoșim cu etra daicema, ta es imunul sistem, as mister sașual, vas rumas, iulat gaunca. Deci, când i-ați dat-o, imate vzhome, temperatura ce ne-a făcut, sa, roța ce ne-a avut, doar, imite rom ce ne-a făcut, temperatura este gazit, virus este camerul lui bisicicares, stori de sa, metei mecanismi, am sischis mate, mi s-a avut cu rugul picot, scoiat-o și eva, ce de bude ce ne-a făcut, temperatura este gazda. Aia mecanismi, tot cu așa gizete, scoapă pe gai, tot garidan, tpili ceai, tpili si trebuie, mi-e rebit, salia martivat. Meotre ceva guris, hoșim, vas rum, argamo, ihenot, de congestante bi hangsli trus camaluba și ar fi medicamente bi romlebit spray sahit camaluba bahome tipurat ასე აბები სახითაც რომ სულდოს ხარისხი შემცირდეს სულდო გულისხმობს ცხვრიდან გამონადენს ეს მედიკამენტები თქვენ არ უნდა გამოიყენოთ 3 დღეზე მეტხანს იმიტომ რომ როცა თქვენ მას იყენებთ 3 დღეზე მეტხანს მერე უკვე სულდოს მიზეზი თვითონ ეს მედიკამენტებია ამიტომ ყურადღებით მივდექი ამ საკითხს ამას ჯობს რომ ნაცვლად თქვა უშუალოდ ამ მედიკამენტების გამოყენებისა ჩვეულებრივი ფიზიოლოგიური საკითხს გამოიყენოთ ცხვრის რომ საკმაოდ კარგად მუშაობს ისიც მეხუთე რჩევა გულისხმობს იმას რომ მოერიდოთ ხილის წვენებს ბოსტნეულის ფრეშებს თუ საქმე ეხება ამ ყველაფერთან თანდართულ ფაღარაცაც. Საქმე შეეს რომ ვირუსულ ინფექციებს ტიპურად ახავს ხოლმე ფაღარაცაც. ამ ბერს გქონია ეს ვირუსულ ინფექციები მხოლოდ ამ ხოლმე ვლინდება სულდოთი, ვლინდება ყელის ტკივილით, ხვეით ეს ასე არ არის. ფაღარაცაც ასევე თანხმების ნიშანია ამ ყველაფერს, ანუ გასტროენტერიტი.
საქმე შეიძლება ისრო როცა საქმე ეხება თქვა აი ამ ნაწლავების ანთებას ნაწლავების ზედაპირზე მდებარეობენ ფერმენტები რომლებიც ჩვენ გვეხმარებიან ნახშირწყლების მონელებაში იქ არის საქარაზა იქ არის ლაქტაზა იქ არის ასევე თქვა მალტაზა და სხვები რომლებიც გვეხმარებია რომ მიღებული საკვები მარტივად მოვინოთ და შევიწოვოთ მაგრამ თუ თქვენ ხართ თქვა ფაღრათის მქონე პაციენტი ასე შემთხვევაში ხილისწვენის მიღება იმ მოტივით რომ თქვენ ასე ცევიტამის რაოდენობა შეუშ შევისეთ უფრო შეიძლება საზიანოც აღმოჩნდეს თქვენთვის იმიტომ რომ ის ხილისწვენები ჩვენს ხეულს მიერ იმ მომენტში ნაკლებად მოინელება თუ ნაკლებად მოინელება ნაკლებად შეიწოვება და თუ ნაკლებად შეიწოვება ესე იგი დარჩენ ნაწლავებში ეს გამოიწვევს ფაღარას ეს კიდევ უფრო გამოგაშრობთ და სამ შემთხვევაში ნამდვილად არ გვაწყობს მაგას ჩვენს რომ ხილის მაგივრად უფრო მიიღოთ ჩვეულებრივი სითხე რომელიც იმ მოცულობას სითხისას მარტივად შეგვიცევთ. Მე ექვსე ჩავაგულისხმობს იმას რომ თუ საქმე მიდგება სითხის მიღებაზე ეს ნაკლებად იყოს კოფეინის შემცველი სასმელები. Რატომ? Როცა თქვენ ავათხარ თქვენი სხეულის ტემპერატურა იმატებს, თუ სხეულის ტემპერატურა იმატებს, თქვენ გახშირებული სუნთქვის ფონზე და ასევე მაღალი ტემპერატურის ფონზე უფრო მეტ სითხეს აორთქლებთ. Თუ უფრო მეტ სითხე აორთქლება, სისხლის სიბლანტე მოიმატებს და ბლანტის სისხლი ეს ყველაზე ნაკლები რაღაცაა, რა ჩვენ აქ დაგვეხმარება ვირუსებთან ბრძოლაში. გამოსავალი არის რომ სითხეები გაზარდოთ ის გარიდან მიიღოთ, მაგრამ თუ თქვენ მას მიიღებთ კოფეინის შემცველი სასმელების სახით, კოფეინი თვითონ არის შარდენი და ის თქვენ სხეულიდან სითხეს პირიქით გამოაძევს. Მართალია თქვენ კი დალიეთ თქვა 1-2 ჭიქა თქვა პირობითად, ნუ რაღაცა ყავა, ენერგეტიკული სასმელი, ან თქვა გამაგრებელი სასმელი, რომელიც კოფეინს საკმაოდ მაღალ დოზებში შეიცავს, მაგრამ ეს თქვენ კი არ მოგეხმარება და სითხეს კი არ შეავსებს თქვენ სხეულში პირიქით გამოაძევს. Სწორედ ამიტომ ასე გეუბნება დედიკო, მამიკო, ბებია, ბაბუა, რომ ჩვეულებრივი წყალი დალიო, ის უფრო კარგად იმუშავებს ამ შემთხვევაში. Მეშვიდე რჩევა გულისხმობს იმას, რომ ექიმი არ დაავალდებულოთ ანტიბიოტიკის გამოყენებაზე. Ძალიან ბევრ პაციენტს ჰქონია, რომ ექიმი არ უნიშნავს ანტიბიოტიკს, იმიტომ რომ უბრალოდ ასე არ უნდა, რომ ანტიბიოტიკი მისცეს მას. Საქმე შეეს, რომ ვირუსული დაავადებების წინააღმდეგ ანტიბიოტიკები მართლა ვერ გამოიყენება, უშუალოდ ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლისთვის, რატომ ვირუს არ აქვს მეტაბოლიზმი და ანტიბიოტიკი, სწორედ რომ მეტაბოლიზმს თქვნავს მიკროორგანიზმებში. Და რა ხა ვირუს მეტაბოლიზმი არ გააჩნია, ამიტომაც არის რომ მათ წინააღმდეგ ანტიბიოტიკები არ არის ეფექტური. ჩვენ შეიძლება დაგვჭირდეს ვირუსული დაავადებების როს ანტიბიოტიკების გამოყენება, იმიტომ რომ ვირუსები ზოგჯერ თუდებიან ბაქტერიულ დაავადებებით, მაგრამ ამ გართულებას სწორედ რომ ექიმი ცნობს. სწორედ ამიტომაც არის რომ სჯობს ექიმს მიმართოთ და თუ ჩვენება გვაქვს ანტიბიოტიკების გამოყენებისა მხოლოდ მაგ შემთხვევაში გამოვიყენოთ ის, თორემ თუ ჩვენება არ გვაქვს ანტიბიოტიკის გარეშეც გამოყოთ ამ სიტუაციიდან. ანტიბიოტიკის გარდა მიიღებით თქვენ შეიძლება უბრალოდ მარტივად ხელი შეუწყოთ მსხვილ ნაწლავში ბაქტერიული ფლორის განადგურებას. Ფაღრათის პროვოცირებას და მდგომარეობის კიდევ უფრო გაახანგრძლივებას შემცირების ნაცვლად. Კიდევ ერთი მიზეზი რის გამოც ზოგჯერ თქვათ აჩქარებენ ხოლმე ექიმს რომ დაუნიშნოს ანტიბიოტიკები ეს არის ის რომ სიცხეები არ უწევს ხოლმე. სიცხემ რომ არ დაუწია პაციენტს ჰქონია რომ всё, ესე იგი აუცილებლად ჭირდება ანტიბიოტიკი. მოდი ასე გეტყვი რა. დააცადე მოქმედება სიცხის დამწევს. Paracetamol და ibuprofeni ეს ორი მედიკამენტი მუშაობს ძალიან კარგად. მიზეზი რის გამოც ისინი თქვენ სიცხეს ვერ გიწევენ არის ის ფაქტი რომ ჯერ ერთი მას სვამთ არასწორი დოზით და მეორეც შეიძლება დოზა კი სწორია მაგრამ არასწორი სიხშირით სვამთ მათ. ამიტომ ექიმს ყოველთვის გითხე რა დოზა და რა სიხშირე გჭირდება დღეღამის განმავლობაში და სიცხე ნამდვილად აიმორჩილება ამ კუთხით. სიცხის დამწევს, ანუ ანტიპირეტიკს და ბოლო რჩევა. ბოლო რჩევა გულისხმობს იმას, რომ რაც შეიძლება მოერიდოთ უშუალოდ მწევლების გარშემო ყოფნას. იმიტომ რომ თუ გარშემო ვინმე ეწევა თამბაქოს გვამს, ნი თამბაქოს გვამში 600-ზე მეტი ირიტანტია. მოდი არ ჩამოგვიწვიან ნიტრებს ის საკმაოდ ბევრი არის აქ თელი ქიმია დაგჭირდება ჩვენ, მაგრამ ეს ნიტრებები სასუნთ გზებს კიდევ უფრო ავიწროებენ და მიდრეკის ხდიან ბრონქოსპასმისკენ. თუ თქვენ უბრალოდ თამბაქოს კვამლის გარეშე ეს ყველაფერი გაგრძელებოდა თქვა 3-4 დღე თამბაქოს კვამლის ყოველდღიური მოქმედების ფონზე გაგრძელებოდა 3-4 კვირა. ამიტომ ეცადეთ რომ წევლებისგან მაქსიმალურად შორს იყოთ, როცა თქვენ გაქვთ სასუნთქი გზების ინფექციები. Sur ეს იყო ძალიან მარტივი რვარჩევა. Უფრო მეტს გაკეთება ჩვენ შეგვიძლია კლინიკაში თქვენთვის, თუ დაგჭირდეთ ყოველთვის სიამოვნებით, მაგრამ ამ მარტივი რჩევით თქვენ შეგიძლიათ სახლის პირობებშიც კი ეს მარტივი მდგომარეობები კიდევ უფრო მარტივად მართოთ. მადლი დაგჭირვით, ამ რჩევებს კიდევ ერთხელ ყურადღებით უყურებთ და ასევე გაუზიარებთ სხვებსაც. ჩვენ შეხვდებით მომდევნო კვირას კიდევ უფრო საინტერესო თემებით. დროებით.